საღამომშვიდობის მეგობრებო, მოგესალმებით. მოკლედ მოულოდნელად წერ ახლა ამ ვიდეო ლაივს გამომდინარე იქედან, რომ მეგობრებო მომაწოდეს ინფორმაცია, რომელი ინფორმაციაც გავრცელა ყველასთვის ცნობილმა რაინდმა ლევან ვასაძემ და განაცხადა, რომ თურმე ლევან პირველი არის მოწამლული და იმყოფება თურქეთის კლინიკაში, სადაც დადასტურდა ის, რომ მოწამლა არის ხელოვნურად განხორციელებული და რომ თურქი მედიკოსები იმედ იძლევიან, რომ ლევან პირველის ჯანმრთელობას შეინარჩუნებენ, სიცოცხლე შეინარჩუნებენ. და მიმართა მე ბიძინა ივანიშვილს, რომ აიო ბიძინაო, გეკითხებიო მეო, რომ ისო რა ქვიაო, აი რამდენიო ეროვნულად და ტრადიციულად თუ მოაზროვნეო ადამიანიო, უნდა მოიწამლოსო კიდეო და მოკლედო ნუ გამოიძიეო ეს ამბავიო და რაღაცა. მერე შენ რა სიტყვი, შენ მე რა უნდა? მე არ ვიცნობ პირადად ლევან პირველს, ნამდვილად არ ვიცნობ ამ ადამიანს. მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება საერთოდ ბევრი გვყავდეს. თუმცა ლევან ვასაძიდან განსხვავებით, ამ ადამიანის სიტყვას ფასი გააჩნია, წონა გააჩნია. აბიც ახლა ვინ როგორ და რანაირად ხედავს ამ ყველაფერს, მე ცოტა სხვანაირი შეხედულება მაქვს ამ საკითხებთან დაკავშირებით. შეიძლება ერთი რაღაცა ვთქვა, მე უბრალოდ ლევან ვასაძის სიტყვას და მის გაკეთებულ განცხადებებს სიმართლე გითხრა არ ვენდობ. არ ვენდობ. არანაირად არ ვენდობ მე მაგის კომბლე რევოლუციების მერე და მსგავსი რაღაცების მერე და რეებიცი კადრა სხვა ბევრ მიმართულებაში, მათ შორის ზვიად გამსახურდიას და ეროვნული მოძრაობის მანდილოსნების შეურაცხყოფის მიმართ, მე ამ ადამიანის მიმართ არა, აი ნულის დონის პატივისცემა გამაჩნია, ისევე როცა ბიძინას ჰაბიტუს უწუნებდა, რომ თურმე ასეთი ხარ, ისეთი ხარო და მე აღმოჩნდა ისე, რომ თურმე ბიძინას აქციაზე გაიქცა მხარდასაჭერად და ესე ჯაღმაიძეზე იძახოდა იმანზე, რა ქვია, აი ესე კუდიანზე, მართლა კუდიანზე. არაფერს თავი დავანო, ნამდვილი მამაკაცურობაა და ასე შემდეგ. ანუ მე არ ვიცი ამ კაცის სიტყვას, ვერ ვენდობი ნამდვილად, არც ის ვიცი იქ რა ხდება, როგორ ხდება, რანაირად ხდება. უბრალოდ შემიძლია ჩემი ვარაუდი გამოთქვა, ჩემი ვარაუდი გამოთქვა ამ ყველაფერთან დაკავშირებით, რომელი ვარაუდიც თვითონ ლევან პირველის ბოლო პერიოდის ნამოქმედარს და მის მიერ განხორციელებულ ქმედებებს შეიძლება ეს ყველაფერი მოყოლოდა. Ну, ესა ყველაფერი თეორიები. Убралт мне მინდა გითხრათ, რომ ეს არ არის არანაირი მტკიცებულება. ასეთ დროს უნდა შეხედო ერთ რაღაცას. თუ ეს ყველაფერი მართალია და თუ ამ ბიჭის მოკლა უნდათ, ამ კაცის მოკლა უნდათ, მაშინ უნდა იფიქრო ის, რომ ვის აწყობდა ეს ყველაფერი და რა მიზნით. ახლა ლევან პირველს მტრები არასდროს არ აკლდა, სააკაშვილის დროსაც გაქცეული იყო საქართველოსდან, არც მერე და არც ახლა და ნუ რატომღაც ახლა ხდება. ხო, ჩვენ არ ვიცით. ესა ვასაძის გავრცელებული განცხადება. ამიტომ ყველაფერი თეორიებზე, თუ რეალურად ეს ადამიანი არის მოწამლული, თუ მართლა უნდათ მისი ლიკვიდაცია, მაშინ უნდა ვიფიქროთ იქედან გამომდინარე, ვის აწყობდა ამ ადამიანის ლიკვიდაცია. ამ ადამ დამამთავრებია შედალოცულო და გაიგე. ვის აწყობდა ამ ყველა ამ ადამიანის ლიკვიდაცია? ვინ იქნებოდა ამ ყველაფრით ყაყოფილი? ის რო ვთქვათ, რომ ლევან პირველი იყო ხელისუფლების მიმართ რაღაცა აგრესიული ოპოზიციონერი, აი ესეთი მაგალითად, როგორც მე ვარ და არც ერთი კოცი და არანაირი კოცური და არანაირი მაგათი გაკეთებულის მიმართ ყველაფერს ეჭვის თვალით უყურებ, იმიტომ რომ ასია რეალურად და მაგ მაგათი ლიდერიდან დამთავრებული ბოლო კოცმაცუნარო დარბის იმასთან ჩემი დამოკიდებულება არ იყო ეგეთი ადამიანი. არიყო ეგეთი ადამიანი, იყო ჩამოყალიბებული მოაზროვნე შემდგარი კაცი, დაღვინებული კაცი თავისი ცხოვრებით, თავისი ნაცხოვრებით, 50-ს გადაშორებული ადამიანი ოჯახით და ადამიანი აქტიურობდა
აი ქმედებებიო რომ მკითხა აგერ ქალბატონმა ირინამ, ქმედებებში გულისხმობა ბოლო პერიოდის რა, ბოლო პერიოდზე მე ლაპარაკი. ბოლო პერიოდის ქმედებებში გულისხმობდა ის, რომ ეს ადამიანი ძალიან აქტიურობდა, ძალიან აქტიურობდა საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობასთან მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით. სხვათა შორის მინდა ხაზი გაუსვა ძალიან წარმატებულათაც. ძალიან წარმატებულათაც საზოგადოებრივი აზრის შექმნა ოკუპირებულ ტერიტორიებზე, რომელიც მინდა აფხაზეთში ყოფილიყო, გინდა სამაჩაბლოში ყოფილიყო, ბოლოს ლევან პირველის ინტერვიუ, რომელიც მე ვნახე, ეს იყო ინალ ჰაშიკთან, რომელიც არის ერთად ინალ ჰაშიკთან ერთად მაქსიმ შევჩენკოს გადაცემაში. რომელ გადაცემაშიც ძალიან ასე რომ ვთქვათ საინტერესო თემები იქნა აღჟღერებული, იგივე რეგიონის უსაფრთხოებასთან, იგივე ქართულ-რუსულ ურთიერთობებთან, იგივე აფხაზურ მოსახლეობასთან. ხაზი მინდა გაუსვა, რომ ეს კაცი არის აფხაზების სიძე. აფხაზი ყავს ცოლი. არ ვიცი, ვერ ვიტყვი, ყოფილი თუ ახლანდელი, არ ვიცი, მაგრამ აფხაზების სიძე რო არის, ნამდვილად ვიცი. და შვილი ყავს, რომ ქართულ აფხაზური ოჯახის. და ადარდებდა როგორც ერთი მხარე, ადარდებდა მეორე მხარე. ხო? ამიტომ მე არ ვიცი იქ რა მოხდა, მე არ ვიცი აქ რა მოხდა, მე არ ვიცი მართლა მოწავლული ეს ადამიანი. მე არ ვიცი, აი მე დოკუმენტი არ მიკავია, ხელში ვეცდები გავიგო, რა ვიცი, რა ინფორმაციაც მექნება შემდეგში მოგაწვით. და მე არ მაქვს ამ ადამიანთან არც პირადი ნაცნობობა, არც ურთიერთობა, არანაირი კონტაქტები პირადი არ მაკავშირა. შეიძლება ერთი რაღაცა აქედან გამომდინარე შეიძლება ვივარაუდო, რომ ვისაწყობდა ეგ ყველაფერი. აბა თქვენ გამოიცანით ვისაწყობდა ეგ ყველაფერი? ეს აწყობდა იმ ძალებს, რომელ ძალებსაც არა აქვს არანაირი სურვილი ქართულ, აფხაზური, ქართულ, სხვადასხვა ხაზი მინდა გაუსვა სამაჩაბლოს მიმართულებას, ცხინვალის მიმართულებას, ლევან პირველი აზრს უსმენდნენ. ძალიან ბევრი ოსური წარმოშობის საქართველოს შვილი. და არა მარტო ცხინვალის რეგიონში, მოსკოვშიც და ვლადიკავკაზშიც. როგორი იყო, რანაირი იყო, რამხელა ძალა ქონდა ამ ყოფილს, ეს ცალკე საკითხავია, კაცო. ყოველ შემთხვევაში, არ იყო სხვა ავტორიტეტული პიროვნება, პოლიტიკოსი, ყოფილი, ახლანდელი თუ მოქმედი, ვინც აი ამ თემებს ეხებოდა. არ იყო. და არ იყო ეს ადამიანი, კიდე ხაზგასმით მინდა ვთქვა, არ იყო ეს ადამიანი ხელისუფლებასთან დაპირისპირებული პიროვნება. ანუ ის უნდა აწყობდეს ახლა ეს ყველაფერი. ვისაც მისი ბოლო პერიოდის ქმედებები არ მოწყვეს. თუ ეს ადამიანი მართლა მოწამლული. მაგრამ მისი ბოლო პერიოდის ქმედებები მხოლოდ და მხოლოდ აი ამ საკითხებს უკავშირდებოდა. და ღიად ამბობდა, რომ დასავლეთი არის მისი მტერი, მისი და მისი ქვეყნის. და ვინმეს ხო არ გაგიკვირდება ის, რომ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა, როგორც არ არის რუსეთის ინტერესებში ამ ეტაპზე, ისე არ არის დასავლეთის ინტერესებში და უფრო მეტიც დასავლეთის ინტერესებში უფრო არ არის, ვიდრე რუსეთის ინტერესებში. შეიძლება რუსებმა 3+3-ის ფორმატზე რო დაიყენონ საქართველოს და დაითანხმონ კონფედერაციის ფორმატში, დათანხმდნენ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენას, დასავლეთს ეს არ უნდა. დასავლეთს ეს არც ადრე უნდოდა, არც ახლა უნდა. და არც მომავალში ენდომება, იმიტომ რომ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის შემთხვევაში ქრება მთავარი ძირითადი პრობლემა, რომელიც ყოფს საქართველოს და რუსეთს ერთმანეთთან. იმიტომ დასავლეთი ამ ყველაფერს ყველანაირად ხელ შეუშლის. ყველანაირად ხელ შეუშლის. ამიტომ იმასაც ნუ რავინ ნუ იტყვის კიდე, რომ მარტო დასავლური ძალების ამბავია და თქვა და მოსკოვში ეს ყველაფერი ყოველას გულზე ეხატებოდა. აი ამაში არის საქმე. ამაში არის საქმე. საერთო ჯამში
მოსკოვში ზიან ის ლიბერალური ძალები, დასავლეთში ზიან თუ სად ზიან თუ თბილისში ზიან, არავის არ აწყობდა ეს რასაც აკეთებდა ლევან პირველი ამ ბოლო პერიოდში. ამიტომ თუ ეს ამბავი მართალია, თუ ეს ამბავი რეალურად მართლაცი არის, დადასტურებულად იცოდეთ, რომ ეს არის ამ ხალხის გაკეთებული. იმიტომ რომ თქვენ მე ვერ მაჩვენებ. ვერც რუსულ საზოგადოებაში მყოფ ქართული წარმოშობის პიროვნებას, ვერც ქართულ საზოგადოებაში მყოფ ვინმეს, ვისაც შეუძლია როგორც მოსკოვთან, ისე სოხუმთან, ისე ცხინვალთან საუბარი. ამ კაცეს ყველაფერი შეეძლო და აკეთებდა ამ ყველაფერს. აი ეს არის სიმართლე. არ ვიცი, შეიძლება სულ სხვა რაღაცას უკავშირდებოდეს ეს ყველაფერი. შეიძლება სულ სხვა რაღაცას უკავშირდებოდეს. მე არაფერს არ ვამტკიცებ, მაგრამ თუ ჩვენ ამას შევხედავთ პოლიტიკის კუთხით, თუ ჩვენ ამას შევხედავთ დროსა და სივრცეში, რომელ დროსა და სივრცეშიც მოხდა ეს ყველაფერი და ხდება, აქ სხვას ვერაფერს ვერ დაინახავს ადამიანი. ნამდვილად ვერ დაინახავს იმ ღია წყაროებიდან, იმ ღიად დანახული რეალობიდან, რომელ რეალობაც არის. ну როგორ არისო და რა ვიცი, გადარჩებაო და დადასტურდაო, მისიო მოწამლაო. მე არ ვიცი, ეს ვასაძის გავრცელებული ინფორმაცია, კიდე ერთხელ ვამბობ, რომ არ ვენდობ მე ამ ადამიანს და ამჯერა მე მისი განცხადებების და არაფლის და არაფს არა აქ ამ ადამიანს. ჩემ თვალში ლევან ვასაძეს ნოლის დონის წონა გააჩნია მის მიერ ჩადენილი უამრავი ქმედებებიდან გამომდინარე. მაგრამ ბავშვი ხო არა, თავს ხო არა იგდებდა სასაცილო. იმიტომ ესეთი ამბავი არ დაიმალება, ხვალდაზეგ მაინც გამოჩნდება. ხოლო თუ ეს ამ დრო და სივრცეში არის მომხდარი, ეს უკავშირდებოდა ერთადერთი იმას, რომ ეს პიროვნება იყო ის იშვიათი გამონაკლისი პიროვნება, რომლებთანაც შეეძლოთ აფხაზებს, რუსებს და ოსებს საუბარი. მხოლოდ და მხოლოდ აი ამის თქმა შემიძლია. და საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის მტერი, როგორც გითხარით, უამრავი არის დასავლეთში, უამრავი არის ჩრდილოეთში და მათ შორის თბილისშიც მათი აგენტურა, რომლებიც ერთ კაპიკზე საერთოდ გაყიდიან იმას, რა ქვია, თელ სამშობლოს, აფხაზეთს და სამაჩაბლოს კი არა. აი ამის თქმა შემიძლია. ჯერჯერობით სხვა ვერსია მე პირადად არ ამაქვს. აჩეხება იმას, რომ ვასაძე რო იძახის, რომ ამოიძიო რა ეროვნულ ხალხსო წამლავენ და ეროვნულ ხალხს ვიცი, ახლა წამლავენ საქართველოში, ეროვნულ ხალხს ახლა კლავენ საქართველოში, ეროვნულ ხალხს ახლა ერჩიან საქართველოში. ყოველთვის ასე იყო. რას ვიტყოდი, ჩემო ძმაობა ნოლია ჩემ თვალში, ეგ პიროვნება ნოლი მინუსებში არის. ყბედი არის ფსევდო პატრიოტი თავის ჯაღმაიძესთან და შიოსთან და სხვა მის ძმაკაცებთან ერთად. აი ესა ჩემ დამოკიდებულება ვასაძე, წევიდეს ლექსები წეროს, უფრო გაამართლებს. ესა ჩემი დამოკიდებულება და ხა ვისაცნა თქვენ თქვენი აზრი გაგაჩნია. აი აქედან გამომდინარე სხვას მე ვერაფერს ვერ ვიფიქრე. არ ვიცი, დაანჩეს თუ რამეს გაიგებ. აი ვიცი, ვასაძე ძალიან შეშფოთებულია, რომ თურმე ეროვნულ ხალხს კლავენ და ეროვნულ ხალხს წამლავენ და რა ვიცი, რატომღაც ეროვნული ხალხის დევნა, როდესაც ხორციელდებოდა საქართველოში მასშტაბურად, ლევან ვასაძეს ესეთი რაღაცები არ ახსოვდა და იქ დარბოდა, ხან ბიძინას ეჭუბებოდა და ხან ბიძინას აქციებზე დადიოდა. არ ვიცი, მე ვერ ვიტყვი ამ ადამიანზე, ვინა და რა წარმოადგენს. ფაქტი ის, რასაც ლევან პირველი აკეთებდა ესა, ეს კაცი ცდილობდა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენაში მიეღო მონაწილეობა. და აკეთებდა ამას მარტო ჰაერზე კი არა, მოღვაწეობდა. ჩაწერეთ აგერ და ბოლო პერიოდში ჰქონდა საკმაოდ გაზრდილი რეიტინგი. და კიდე ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა, არ იყო ეს კაცი ხელისუფლების წინააღმდეგი? ვასაძის მოწამლა, არ ვიცი ძმაო, ახლა მე თავზე არ ვადექი მაგას და არც მისი ანალიზები მინახია და არც მომივლია ავადმყოფი ადამიანისთვის და ვინ რას ამბობს და ვინ რას ამბობს ეს მე არ ვიცი. მეც ვიცი მასე იმის დონეზე, რომ რა ვიცი,
ზოგი რას და ზოგი რას და ქნელი ერჩიოდა მთქმელი ათაშიო და პიროვნება ესეთია და აი ვიცი აი ვიცი ვერ გეტყვი კომბლები თალოს და იჯდეს იქ ეს ჯობია და ლექსები წეროს აი ამ პიროვნების მიმართებაში ალბათ თუ ეს ყველაფერი მართალია შეიძლება ეს იყოს ჩვეულებრივი სიგნალი ვინც შეეცდება საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის მიმართებაში რაიმე ქმედებები გაატაროს მოუწევს მასე და რა თქვენ გაგიკვირდებათ რომ ვინმე გააქრონ ჰაერში თბილისში კი არა თქვენ კაი ხალხო ლონდონში გააქრეს ეგერ ისა რა ქვია პატარკაციშვილი და ასე შემდეგ და უამრავი ადამიანი რა ვიცი რა გითხრათ მე ეგა სხვა არაფერი არ მაფიქრდება თავში მეპირადად და კიდე ერთხელ ხაზგასმი თქვა ეს კაცი არ იყო არსებული რეჟიმის მოწინააღმდეგე აი შეიძლება ვასაძი ამ პოლიტიკური ქულების დაწერას ჩალჩობ თუ რას ჩალჩობს ვერ გეტყვით რა მაგრამ ის არ იყო ივანიშვილის და ქართული ოცნების მოწინააღმდეგე ის არ ქნიდა რაღაცა ოპოზიციურ პარტიას რომელი ოპოზიციური პარტიაც დაეჯახებოდა ამ საარჩევნო ბიძინა ივანიშვილის და ქართულ ოცნებას და წააქცევდა ან ხმებს წაართმევდა ამ საარჩევნო და რაღაცა მსგავსი არ ყოფილა პირიქით იყო უფრო ნეიტრალური უფრო თბილი დამოკიდებულებით და ასე შემდეგ არც ხელისუფლებას რა მიუხედავად იმისა რომ კოცების ხელისუფლება მეზიზღება ვაფურთხებ ვაგინებ ვერ ვიტან უკანასკნელი კოცის ჩათვლით სიმართლე არის სიმართლე სიმართლე არის სხვა მიმართულებით ეს უფრო სუ სხვა მასშტაბებითა გაგეთებული თუ ასე არის გაგეთებული ეს იყო ჩემ აზრს ვაფიქსირებ და ვერც მხოლოდ და მხოლოდ თეორიებზე შემიძლია გესაუბრო ვერაფერს ვერ გეტყვით 100% რო ეს ასეა და რა თუ რაღაცა გავიგე გააგებიებ დაუცილებლად მშვიდობა მოგცეთ ღმერთმა და რა ვიცი ის რო საქართველოს ტერიტორიული მთლიანობას ტერი ყავს ეს გუშინდა დღეს არ გარკვეულა და მტრები ყავთ როგორც მოსკოვში ისე დასავლეთში ისე სტამბულში ისე ერევანში ისე ბაქოში და ისე თბილისში ეს იყო და ესა მორჩა და დამთავრდა კარგად ზანდებოდი